27 მარტს თეატრის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით თეატრალურ უნივერსიტეტში რამდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება გაიმართა. Სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი გიორგი შაუტაშვილი და თეატრმცოდნე კრიტიკოსი პროფესორი მაკა ვასაძე არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. Გამომშვიდობისა მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში გუშინდელ დღეს. Როგორც ჩაიარა ზოგადად ღონისძიება, მომით დავიწყოთ საუბარი და შემდეგ რა თქმა უნდა კონკრეტულად კითხავთ იმ ღონისძიებების შესახებ, რაც გაიმართა. Რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა. Მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძალზე მნიშვნელოვანი. Უფრო კონკრეტულად თქვენგან მოვისმენ. Და თუ რიგითობას მივყვებით, ესეთი რამ მოხდა ჩვენ იმის გამო, რომ შარშან ვერ გადავიხადეთ მიშა თუმანიშვილის 100 წლის იუბილე და მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ მაგალითად მიხეილ თუმანიშვილის წიგნი სანამ რეპეტიცია დაიწყება, მაგალითად ისეთი ლეგენდებისთვის მსოფლიო თეატრის როგორიც არის, როგორც არის თუნდაც ღრმა სტუმინასი, მაგალითად ის თვლის, რომ ეს არის საუკეთესო რეჟისორული სახელმძღვანელო, ის უკეთ აღმნელია ჩინურად, ის უკეთ აღმნელია ინგლისურად, გამოცემას ელოდება და ესეც სხვა შორის უცხოელების ძალისხმევით, ბორის ვასილევის ძალისხმევით ხდება ეს ყველაფერი, ის გამოცემს მსოფლიოს საუკეთესო ასე ვთქვათ ინგლისურად თარგმნის და თარგმნეს ჯერ სტანისლავსკი და შემდეგ თუმანიშვილი. Მე გახლდით სხვათაშორის ნოემბერში პოლონეთში იოანე პავლე მეორის 100 წლის იუბილეზე და ეს იყო ვოიტილა გროტოვსკი თვითონ წერდა იოანე პავლე მეორე იცით პიესებს. Სადაც მსოფლიოს ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრეთ სხვათაშორის ბრძანდებოდა და ზუსტად მაშინ გახდით და უბრალოდ გავიმეორებო სწორედ მიხეილ თუმანიშვილის ამ ექსპერიმენტების გამო იყო პირდაპირ შემდეგ გითხრათ უდიდეს მსოფლიო ინტერესი. რაც შეეხება უშუალოდ ღონისძიებებს, ჩვენ მივანიჭეთ მიხეილ თუმანიშვილის სახელი ზედა დარბაზს, სადაც დაიბადა ფაქტიურად თუმანიშვილის თეატრი და უამრავმა და ის გულისამაჩუყებელი იყო, როცა ბატონი რობერტ სტურა იძახდა, რომ მე აქ ავიდგი ფეხი როგორც რეჟისორმა და ჩვენ აქ ავიდგით ფეხი როგორც მსახიობებმა და მართლა ისტორიული სცენაა. ბატონ თემურ ჩხეიძეს მე ვფიქრობ და ძალიან დიდი დავგიანებით, მაგრამ მივანიჭეთ საპატიო დოქტორის წოდება და ძალიან საამაყოა, რომ ასე ვთქვათ, ეჭვდების ფესტივალი, რომელიც იმ დღეს დამთავრდა, აი ქართული ეროვნული სექტორი და გამოვლინდნენ გამარჯვებულები, მას ხელმძღვანელობდა თემურ ჩხეიძე ჟიურის, ხოლო საერთაშორისო ხელმძღვანელი იქნება რობერტ სტურა. ნებისმიერ ფესტივალი ამაყებდა ასეთ ხელმძღვანელებით. რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, ქალბატონი მაკა დამეთანხმება, ჩვენ ათეულობით ჩვენი ესკიზი, მათ შორის შტენბერგის, ლაპიაშვილის, ცერაძის, უამრავი მხატვრის, თავაძის და ასე შემდეგ, უკვე მოვაწესრიგეთ, აღვიცხეთ, დავასკანერეთ, ჩავსვით ჩარჩოებში და უკვე გვექნება ესეთი მოძრავი ექსპოზიცია ჩვენს მეორე აუდიტორიაში. ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აი ესთეტიკის განვითარების აი 1940 წლიდან იწყება. Და სწორედ თუმანიშვილის უკვე თუმანიშვილის სახელობის სცენის ფოიეში დღეს არის გამოფენილი უკვე თუმანიშვილის ყველა ის აფიშა 1950 წლიდან დაწყებული, რომელიც უნივერსიტეტში ინახება. შვიდი აფიშა თუ არ ვთქვი ზუსტად და დაჯილდოების ცერემონიალი მოხდა ეწოდებს, რომელიც ყოველთვის დიდი ყიჟინით, ასე ვთქვათ, ყიჟინის თანხლებით არის და ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, როგორც იყო მიხეილ თუმანიშვილის უცნობი ნაშრომების და წერილების და ნააზრების გამოცემა, რასაც ქალბატონი მაკა ალბათ გაცილებით უკეთესად. ქალბატონი მაკა არის რედაქტორი ამ წიგნის, როგორც ვთქვი, ეს არის მიხეილ თუმანიშვილის წიგნი თეატრალური ხელოვნების სწავლების შესახებ და ბაჩვენებთან მაყურებელს, როგორც ბატონმა გიორგიმ თქვა, აქ არის უცნობი წერილები, ხო, თავმოყრილი, რამდენად საინტერესო იყო მუშაობა და უფრო ზუსტად თქვენ რომ გითხრათ, რა არის აი ამ წიგში, ამ წიგნით რას შეიტყობს მკითხველი. დიახ, ორ სიტყვას ვიტყვი უნივერსიტეტს. აქვს თავის გამომცემლობა, რომელსაც მე ხელმძღვანელობ და ჩვენ უკვე 2000 კენტავრი, ხო? კენტავრი, დიახ, 2007 წლის მერე ქართულ ენაზე თქვენ იცით, რომ სახელმძღვანელოების სასწავლო ლიტერატურა არ იყო და ჩვენ რო შეხვიდეთ უნივერსიტეტის ვებგვერდზე, იქ ნახავთ გამომცემლობის თუ იმას იზამ დააჭერ ღილაკს ხელს, ნახავთ უკვე რამდენი წიგნი გამოვეცით ჩვენ. ეს მეხუთე ტომი არის, ხო, მეგონა? ეს მიხეილ თუმანიშვილის მეხუთე ტომია და ზოგადად ძალიან ბევრი წიგნი გამოუშვით და ძალიან დიდ საქმეს ვაკეთებთ უნივერსიტეტი, მე ამას ხაზგასმით აღნიშნავ და ჩვენგან მიაქვთ
თქვათ, აკადემიას, კონსერვატორიას, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება თუმანიშვილის წიგს. Თუმანიშვილის სანამ რეპეტიცია დაიწყება, მის სიცოცხლეშივე იყო გამოცემული. Da, goni ახლა კი ფარდა. Ახლა კი ფარდა მერი გამოიცა რეჟისორი თეატრიდან. Რეჟისორი თეატრიდან მიდის. დიახ. Და ქალბატონმა ლიკა თუმანიშვილმა ჩვენ მოგვანდო, სხვა შორის გოგი მარგველაშვილის იდეა იყო, ეს აუცილებლად უნდა აღნიშნო და 4 ტომი უკვე გამოვეცით, ანუ ხელახა გამოვეცით, სანამ რეპეტიცია დაიწყება, რეჟისორი თეატრიდან მიდის, ახლა კი ფარდა, შემდეგ ქალბატონმა ლიკამ ფიქრები ქალიშვილმა მიხეილ თუმანიშვილის, რომელიც არის ხელოვნება ცოდნე, დაიწყო მის არქივზე მუშაობა, უკვე წლებია იგი მუშაობს. აი ეს სამტომეული, რომელიც მანამდეც იყო გამოცემული, მისი რედაქციით ხელახლა გამოიცა, ეს ფიქრები თეატრსა და ცხოვრებაზე 2 წლის წინ გამოვეცით და აი ხა ეს თეატრალური ხელოვნების სწავლების შესახებ და რაც თავარი ეს რა არის, იცით, ეს არის აი როგორ უნდა ასწავლო სტუდენტს, ანუ მსახიობს, რეჟისორს, რა ჭირდება თვითონ სტუდენტი როგორი უნდა იყოს, ანუ აუცილებლად ძალიან განათლებული. აი ამის შესახებ როცა გაეცნობით ნახავ. Უნდა იცოდეს ხელოვნების ყველა დარგი, მუსიკა, მხატვრობა და ასე შემდეგ. Დიახ, ასეთები იყვნენ მისი სტუდენტები. Დიახ, ასეთები იყვნენ. იგი მხოლოდ აი ასეთ აბიტურიენტს, ასე რომ ვთქვათ, იყვან და რეჟისორს აბიტურიენტს, რომელიც მოდის აბარებს ხო თეატრალურ უნივერსიტეტში. Დიახ, რომელიც უნდა იყოს ესე იგი ესეთი განათლებული და ჩამოყალიბებული პიროვნება. იცით რა არის, ყოველ შემთხვევაში ბაზა უნდა ქონდეს. განათლების ბაზა უნდა ქონდეს. Რახან შენ ხელოვნებაში მიდიხარ, შენ და მით უმეტეს მსახიობი და რეჟისორი, შენ თავგადადებული უნდა იყოს და პიროვნება უნდა იყოს მსახიობი და რეჟისორი პირველ რიგში. პიროვნება, ანუ აბიტურიენტი და აი ბატონი მიშა წერს აქ რომ ჩვენო პიროვნებები უნდა გავზარდოთ პირველ რიგშიო. Და რაც მთავარი, აქ არის აი კონკრეტული ეწუდები, კონკრეტული სავარჯიშოები, რა არის თქვათ მოვლენა, რა არის ფაბულა, რა არის ჭოლი მოქმედება და ამას მოყვება სავარჯიშოები. აქ არის გარდა ამისა, იცით, იგი ეყრდნობა მხოლოდ თავის მიერ შექმნილ სავარჯიშოებს კი არა, იგი ეყრდნობა მიხეილ ჩეხოვი გაგიგიათ, ხო? დიახ. დიდესი თავის სისტემაც შექმნა. ლი სტრასბერგი, მოყავს მაგალითები, მარიამ კნებელი, მოყავს მაგალითები, მარსელ მარსო, მოყავს მაგალითები და მეორე უკვე თვითონ ჟან ლუი ბარო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და უნიკალური რითია, იცით ეს წიგნი თქვენ უკვე აჩვენეთ და აქ ბოლოს დართულია ალფრედ ჯარის მეექვსე სართული ამ პიესას გამდა თავის მეორე თუ მესამე კურსელებთან და აქ არის ნახატები. რობერტ სტურვას ნახატია, მაგრამ მგონი აი. აი აქ და რო გადაშალოთ კიდე. დიახ. ანუ იგი იყო სტუდენტი, მაშინ ბატონი რობერტი და ბატონი თემური, ბატონი მიხეილის. აი ხა ვიცი რამდენად აგიქვამს კამერა. ხო, და კიდე რო გადაშალოთ კიდე. კი, ეხავე გადავშლი. თვითონ მესამე კურსის სტუდენტი ხო ბატონი რობერტი ასე აწერია მეექვსე სართული ძალიან საინტერესოა თუმცა იმ ბაზის ისევ იმ თემას მეუბრუნდები რაზეც უკვე ისაუბრეთ განათლებისა და ნიჭიერების გარდა ყველა დარგი უნდა იცოდეს სტუდენტმა თავად ბატონი მიხეილი იყო ისეთი ადამიანი და უსტატი ამ ყველაფრის რომ თვითონ უფრო მეტად ზრდიდა ამ ადამიანებს თუმცა სტუდენტებმა უფრო კარგად იციან რა თქმა უნდა ეს გული შეტევის ახალი სახეობა ასე აწერია რა ნიშნავს ეს ანუ ვისი ილუსტრაცია არის ეს ბატონი რობერტი ბატონი რობერტი ჩანახატებდა იგი აკეთებდა ჩანახატებს და ბატონ მიშას ეს შენახული გულში მიხუმრა კიდევაც რომ წარმოდგენა მქონდა რაღაცებს ხატავდიოდა რა და მართლა ძალიან კარგად ხატავს თვითონ ნუ კი როგორ არა უბწყინვალესი მხატვრის შვილია თვითონ და დიახ კი აი რომ მოგვიყვეთ ძალიან მაინტერესებს მეექვსე სართული არჩევნებში არის ეს არ ხდება. აი ამ თემასთან დაკავშირებით რომ გვესაუბრა. Ну, ეს იცით რა არის, აი როცა წაიკითხავთ, ეს არის პიესა და ხო გეუბნებით გამდა თავის სტუდენტებთან. ეს არის მესამე კურსის სტუდენტები და აი აქ მიდიოდა რეპეტიციები და ამოღებულია სხვადასხვა. და მისთვის იყო ძალიან ძვირფასი, აი მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად
ნაკლები ყურადღება ექცევა ხოლმე სტუდენტურ სპექტაკლებს, იმიტომ რომ ეს უფრო სასწავლო პროცესია, აღზრდის პროცესია. Მაგრამ ასეთმა სპექტაკლებმა დაბადეს თავად თუმანიშვილის თეატრი. ასეთმა სპექტაკლებმა დაბადეს მეტეხის თეატრი და ახლა რამ სიტყვის პასუხია, მაგრამ მეტეხის თეატრთან დაკავშირებით 2-3 დღის წინ იტალიაში განსვენებულ სანდრო ბრევლიშვილს გადაეცა ტონინო გუერას პრიზი ყველაზე პოეტური სპექტაკლისათვის უსაზრობა დროთა გალაქტიონის შესახებ და მე ვთქვი რომ ეს ძალიან სასიხარულო ფაქტია და ეს მისმა ვაჟმა მიშა ბრევლიშვილმა მითხრა და რაღაც ძალიან სიმბოლურია ისიც რომ აი სწორედ მსოფლიო თეატრის დღეს მოხდა აი ამის აი ეს გადაცემა ზოგადად ძალიან რთული ახალ კითხვა რომელიც დასვით რომ აი დაუშვათ აი სასწავლო პროცესები როგორ არის ასე ვთქვათ უშუალოდ ჩვენ მაქსიმალურად ვაპირებთ ახლა კიდევ უფრო მჭიდრო გავხადოთ თეატრებთან ურთიერთობა ახლა ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ რომ თბილისის ყველა წამყვანო თეატრის სამხატო ხელმძღვანელი არის ჩვენი პედაგოგი გრიბოედოვის თეატრი დაწყებული მარჯანიშვილი დამთავრებული და ასე შემდეგ რუსთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ჩვენი საპატიო დოქტორია. ბატონი რობერტი. დიახ და ჩვენი ჟიურის თავმჯდომარეა და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ მაგრამ ეს ინტეგრირება აი არასოდეს არ არის საკმარისი. აი რაც უფრო ფართოა, რაც უფრო მეტია და მე მინდა რომ დაუშვათ ყოველ სამსახიობო ჯგუფს ყავდეს თავისი კურატორი თეატრი. მაგალითად აი პირველ კურსელი მსახიობები რომლებიც იქნებიან დაუშვათ თუმანიშვილის თეატრის მსახიობების ფრთებში თითქოს. დაუშვათ და რომელიღაც მსახიობი, რომელიღაც სტუდენტის კურატორი იქნება, კითხვა უნდა პრაქტიკაში რა განხორციელდეს, რომ მიიღოს რეპეტიციები. არის შესაძლებლობა სტუდენტებს. კი და ეს არის ჩართულობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, აი შარშან გადასარევი რამ გააკეთა ლევან წულაძემ, რომელიც მინდა რომ ასე ვთქვათ წელსაც ეს განმეორდეს, რომ თავად დააჯილდოვა როგორც თეატრმა და მეორე კურსელმა ჩვენმა ერთ-ერთმა ჩემმა სტუდენტმა ლიზი კოტრიკაძე მეორე კურსზე ითამაშა მარჯანიშვილის თეატრში ერთ-ერთი მთავარი როლი. ვფიქრობ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავად თეატრებისთვის და რასაკვირველია სტუდენტებისთვის. რა თქმა უნდა. როლებს გაიზრდებიან რა თქმა უნდა. თუმანიშვილის პიროვნება, მის ფენომენი იწევს ყოველთვის იწევდა და ყოველთვის ალბათ გამოიწევს ინტერესს. არამხოლოდ აქ საქართველოში, არამედ საერთაშორისო მასშტაბით თქვენ ამის შესახებ ისაუბრეთ. ეხა თქვენ საუბრობდით წიგნის შესახებ, სარჩევსაც გადავხედე, სამწუხაროდ ჯერ არ წამიკითხავ, აუცილებლად წავიკითხავ. ფიქრობ, რომ ეს არამხოლოდ თეატრალებისთვის იქნება ეს წიგნი საინტერესო. არამედ ნებისმიერი, აი და თუნდაც თეატრის მოყვარულისთვის, თუნდაც წამწერლე წამყვანისთვის, ჟურნალისტისთვის ძალიან საინტერესო რჩევები და ესე იგი წერილები აქვს. უბრალოდ მე ხა ზომასათვალე არ მიკეთე, აი თუ შეიძლება თამის წაკითხოს ეს ბატონი მე ხე. თულად არის. თქვენ ანუ კარგით, მე გეტყვით ორი სიტყვით, რომ მე მგონი თქვენ გიდევთ ეს სოციალურ ფელში და იქიდან ამოვიკითხავ. ძალიან ესეთი გაკური ხელით არის, შეიძლება გამიჭირდეს წაკითხვა, ამიტომ მე ეს ბატონი მიხერის ხელნაწერი გაძმავით. ახლავე წავიკითხავ, მანამდე თუ გეგი დამეხმარება. ცოტაც უდათ ხედავ მეც და მე მიყვარს ახალგაზრდები, ხმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ მივახწევთ საწადელს და საინტერესოს. წავიკითხავ. თუ უფრო უკეთ გაგაცერია. მე მიყვარს ახალგაზრდები და ხმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ მივახწევთ საწადელს. რა საინტერესოა, ხედავდე, როგორ იცვლება ადამიანი, რა არაჩვეულებრივი შეგრძნებაა, როდესაც ყოველად გამოუცდელი, დაბნეული, მაგრამ ნიჭიერი ბავშვისგან იფურჩქნება მსახიობი, ხელოვანი, რა ბედნიერება. რაბედნიერება ამისთვის ღირსწვალება და მუშაობა მიხეილ თუმანიშვილი. ამით ყველაფერი ნათქვამა ამ ეს ფრაგმენტით, რომელიც ამ წიგნიდან, ამ წიგში არის ხო შესრულებულია ეს ამონა ეს წერილი. ფათაშორის ციცით რაღაც აი საოცარი განცდა მეც ახლა თლაც საპენსიო ასაკის არაა, მაგრამ ნუ უკვე მეშვიდე დამოუკიდებელი ჯგუფი მყავს, ეს ძალიან ბევრია მინდა გითხრათ. აი საოცარ გამაოგნებელი შეგრძნება, როდესაც უკვე ხედავ რომ სხვა ადამიანი, ანუ შემოქმედი გელაპარაკება უკვე სცენიდან და ისი ბადება ძალიან დიდი ძალისხმევის, მაგრამ მერე უკვე თითქოს შენგან დამოუკიდებლად. და აი თავად ხარ უკვე მონაწილე, ასე ვთქვათ, ეს არის საოცარ განცდა და აი მართლა ღირს ამისთვის ცხოვრებაც და სიცოცხლეც, როდესაც აი ხვდები რომ შენ უკვე რაღაც შენ ცხოვრებას აგრძელებ თითქოს სხვაში და ამიტომ არის ესეთი საოცარი ბმა განსაკუთრებით თეატრალურ სამყაროში, იმიტომ რომ ეს არის რაღაც უხილავი ძაფები, რომელიც ადამიანის სულებს აკავშირებს და ამ თვალსაზრისით ძალიან ბევრი რამ არის ესეთი, რაც
ეკლესიური ცხოვრების ნაწილსაც, იმიტომ რომ სხვა შორის ჩვენი თეატრალური საზოგადოების დამფუძნებლები ჩვენ ერთადერთი ერთად მსოფლიოში რომლის თეატრალური საზოგადოების დამფუძნებლებიდან ორი იყო წმინდანი, დიმიტრი ყეფიანი და ილია ჭავჭავაძე. წმინდა ილია მართალი, რა თქმა უნდა. და ამიტომ და მეტი პასუხისგებლობაა საქართველოს ხდიდა ხარკს და ყველა ხდებოდა თეატრის მნიშვნელობას. აკაკი წერეთლი დაწყებული, ყაზბეგი დამთავრებული, ვაჟა-ფშაველა, ყველა მიხვდა რომ ის იწება რაღაც ეპოქა, რომელსაც ასე ვთქვათ, ყველა უნდა მიიღოს, მაგრამ მიიღოს რომ ძალიან სუსტია შედარებით მათი პიესები, პოემებთან, დაუშვათ ვაჟასი, ან დაუშვათ იგივე აკაკის, მაგრამ ისინი ხდებოდნენ რომ იბადება ხელოვნების ახალი დარგი და ილია მართალი თამაშობდა ხო თავად მსახიობის ეს პროფესია. თავარი გახლავთ ის რას ემსახურება თეატრი და იმიტომ რომ ის მას თუ ირჩევ როგორც შემეცნებისა და განმანათლებლობის გზას, რა საკვირველი ის არის განუყოფელი ნაწილი უკვე ზოგადად ქართული ასე ვთქვათ სამყაროს სადაც ერთად არის წმენაც, ხელოვნებაც და შემოქმედებაც. აი, ქალბატონი ვაკა ამბობდა, რომ მიხეილ თუმანიშვილი ფიქრობდა და ანუ ასე ამბობდა, რომ აბიტურიენტი, სტუდენტი უნდა იყოს უკვე პიროვნება, როდესაც ის მოდის თეატრალურ უნივერსიტეტში. აა, უკაცრავად. აი, როგორ ზუსტ უკვე. როდესაც მოდის აი ეს დაბლეული ნიჭიერი, მას რაღაც ბაზა უნდა ქონდეს განათლების და მოტივირება, რატომ მოვიდა აქ ამ სფეროში, იმიტომ რომ ეს ძალიან რთული სფეროა. მსახიობობა, რეჟისორობა, ურთულესი პროფესია. ვიღაცას გონია, რომ ეს არის მხოლოდ ტაშფანდური ცეკვა თამა, არა ბატონებო, ეს არის ძალიან შრომატევადი, ურთულესი პროფესია და ბატონი მიხეილი ამ წიგნში წერს, რომ ეს ასეთი აბიტურიენტი, ასეთი ბავშვი რომ მოდის, რომელიც არის მოტივირებული, შენ უნდა მისგან მერე შექმნა პიროვნება. ეს არის აუცილებელი, რომ ყოველი მსახიობი, ყოველი რეჟისორი და საერთოდ ყოველი ადამიანი პიროვნება უნდა იყოს, რომელიც ინდივიდი, ხო? ინდივიდი უნდა იყოს, რომელსაც თავისი არსი აქვს. და იცის რისთვის არსებობს. დიახ, და აი რამიდო და მეკითხამ. ბევრი რამ შეიცვალა ხო წლებთან ერთად. რაღაცნაირად უფრო ზედაპირულები ხდებით, აი მომავალი თაობა თითქოს კიდევ უფრო ზედაპირულია და ეს სიღრმე თითქოს გვაკლია, ხო? თქვათ აი მიხეილ თუმანიშვილის თაობაში სხვა სიღრმე იყო, ეხა ჩვენ თაობაში და მომდევნო თაობაში თითქოს აი ესე ჩანს. გარედან, აი თქვენ რა სიტყვით, როგორც თეატრალური უნივერსიტეტის რექტორი, ასევე ქალბატონი მაკა, თქვენი მოსაზრება ძალიან საინტერესოა. როგორი ახალგაზრდები მოდიან დღეს თეატრალურ უნივერსიტეტში? დამეთანხმებით თუ არ დამეთანხმებით? ეხა რა შეა საქმე, იცით, რა თქმა უნდა, ეპოქები 21 საუკუნეში ვართ, ინტერნეტის ეპოქაში ვცხოვრობთ, ხო? და ყველა მიჯაჭულია ამ უბრალოდ იცით რა არის, ინფორმაციას უფრო იოლად იღებენ, მაგრამ ბატონ გიორგისაც ყავს სტუდენტები და მეც ყავს სტუდენტები. არა, ასე ვერ გეტყვით. ჩემ დროსაც ასე იყო და ბატონ გიორგის დროსაც ასე იყო. დღესაც არიან ძალიან მოტივირებული ახალგაზრდები, მაგალითად ახლა მეორე კურსი მყავს, ხელოვნებაცოდნეები, კინომცოდნეები და თეატროცოდნეები და აი რა დავალებებსაც მე ვაძლევ და აზროვნების უნარი აქვს და მე მიხარია და მე მინდა რომ ეს განუვითარო ეს აზროვნების უნარი. თავარი ხო აზროვნების უნარია და რა თქმა უნდა. შექსპირს, ეხა შექსპირს გავდივარ და სხვა შორს რატო მოვიყვანე მაგალითად ილია ჭავჭავაძემ დაიწყო მაჩაბელთან ერთად შექსპირის თარგმნა საქართველოში და თვითონ ცოცხალი სურათები დაიდგა პირველად საქართველოში ილია ჭავჭავაძის თაოსნობით და თავად მონაწილეობდა ამ ცოცხალ სურათებში, მეფელირი იყო. თია, რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა თეატრს და მისი ფუნქცია რამდენად დიდი იყო. თან იმ პერიოდში, როდესაც ხა ვიცით რა რთული პერიოდია, როდესაც საჭირო გახდა წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსება და ქართულად საუბარიც პრობლემა იყო იმ პერიოდში და ამ ფუნქციას რო შეწყდა ქართულად მიდიოდა. ეს ფუნქცია საზოგადოებრივი და სოციალური აიღო თეატრმა თავისთავად და ამიტომ იყო ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება თეატრის მიმართ და დღემდე რჩება სხვათაშორის აი ეს განწყობა, იმიტომ როცა ამბობ ახლა არავის არ მინდა, მაგრამ ქართული ეკონომიკა არ ჟღერს ისე როგორც ქართული თეატრი. ამას სოციალური კულტურა. როგორც ქართული საფინანსო სისტემა. Ну, არის რაღაცა, რაშიც ჩვენ ვერასოდეს ვერ დავეწევით მსოფლიო იმპერიას, მაგრამ ეს გვაქვს ჩვენ სფერო,
სადაც ჩვენ შეგვიძლია რომ ვასწავლდეთ და ძალიან სასიხარულო აქვს შემიძლია პირდაპირ თქვა რომ ეს არის ჩვენი ნავთობი და გაზი ყველაფერი ჩვენი ყველაზე მთავარი ისრაელის ელჩი იყო ამასთან ჩვენთან მოსული თეატრალურ უნივერსიტეტში ქორეოგრაფებთან რომელმაც თქვა რომ აი როგორ ახერხებთ ქართველები რომ ებრაული ცეკვა უკეთესად თქვენი ცეკვოთ და ებრაელი კაცი რომელიც რა არის წარმომადგენელი ხო რა სიძველის რა მისტიური და ბიბლიური ასე ვთქვა წარმომავლობის ხო ამბობს რომ მე უნიჭო ქართველი საერთოდ მინახავს და გულწრფელი იყო სულიად რომ ვიყავ ან ლექს წერსო ან ამას ან და თუ არაფერი არ არის ხელოვნებაში კულინარია გადასაღებიო და ამას ვერ ვხედავთ ჩვენ აი ხე შემიძლია მაგა პატარა მაგალითს მოვიყვან როდესაც ერთ-ერთ ქვეყანაში არმიდა დასახელება ჩავიდნენ ჩავიყვანეთ მე და გოგი მარგველაშვილმა ორი წლის წინ სტუდენტები ну ჩვენი სტუდენტები ქართულად იქცეოდნენ ცოტა, აი ზუსტად 9-ზე მოდიოდნენ იქეს დაუშვებელია, უნდა 9-ის ნახევარზე მოხვდი, როცა 9-ზე რეპეტიცია იწყება. ცოტა საგვიანებდნენ, ცოტას ეს და ну ბოლოს ისინიც გადაიყვანეს თავის ჭკუაზე და მაგრამ როგორც კი გამოვიდნენ და ეს უცხოელები ჩვენ გვეხვეწებოდნენ, რომ ღამის 3-ზე მოვალთ, რეპეტიცია გჭირდება. გამოვიდნენ ეს ჩვენი. აჯობეს ყველა. უდისციპლინო და აი ну სადა დედამიწა იყო, ანუ ეს გვაქვს უბრალოდ ჩვენ შემდეგ დისციპლინის თვალსაზრისით. მაგრამ აი ამ ხრივაც იცვლება, იცით უკვე დამოკიდებულება, აი დაგვიანებები, რაც იყო აქილევსის ქუსლი, აი თეატრები თუ აი ბოჰემა და ეს და ეს დროის შეგრძნება დამთავრდა. აი რეალურად უკვე ფაქტიურად აი მაკადამე თანხმება რომ უკვე მიუხედავად აი ყოველს მინდა რომ მადლობა გადაუხადოს სტუდენტებს და პედაგოგებს, რაც ეს უმძიმესი ორი წელი კორონავირუსის ჩვენ გადავიტანეთ, როგორ გითხრათ, აი ძალიან დიდი ძალისხმევით და შევინარჩუნეთ აი ყველა პედაგოგიან სტუდენტიანად და აი სასწავლო პროცესი პრაქტიკულად არ შეფერხებულა მიუხედავად ჩვენი ძალიან მძიმე სპეციფიკისა. დიახ, ხა თანდათან ესე იგი პანდემია სრულდება და აქედან გამომდინარე ეს დისტანციური სწავლებაც ალბათ შეიცვლება ფიზიკურ გარემოში სწავლა. დიახ, და რასაკვირველია, ესე ჩვენ მაინც ესე მუშაობდით, იცით ფრაგმენტულად, აი გაიხსნებოდა ერთი ჯგუფი, კორონა გაჩნდებოდა ჩვენდებოდა. ხო, ჩვენ განსაკუთრებით თეატრალურ უნივერსიტეტში. კი. ურთულესი ქორეოგრაფები, ლოტბარები რანაირად, მაგრამ მოახერხეთ და აი ყველა პრაქტიკულად აი მთლიანი სასწავლო კურსები შევასრულეთ. დიახ, მე არ მინდა რომ სხვა ღონისძიებები დაგვრჩეს ყურადღების მიღმა, თქვენ კი ჩამოთვალეთ, მაგრამ აი ეწირდების ფესტივალზეც რომ გაამახვილოთ ყურადღება და როგორ ჩაიარა და დაჯილდოება იყო, ხო, როგორც წარმოიდგინეთ. დაჯილდოება იყო გუშინ წინ ჩატარდა უშუალოდ ეწირდების ფესტივალი და პირველ მეორე და მესამე კურსელებმა მიიღეს მონაწილეობა. ეს არის ძალიან კარგი ახალგაზრდული ასე ვთქვათ როგორ გითხრათ აქცია თითქოს სადაც აი არც ერთი უფროსი თაობის რეჟისორი ამაში არ ერევა კოორდინაციას უწევს ბატონი თემო კუპრავა მას შემდეგ რაც დაარსდა მაგრამ ძალიან კარგად ჩანს დამოკიდებულება აი მშვენიერი ის წარმოადგენს და დაჯილდოების დღესაც უკრაინასთან დაკავშირებით ახალგაზრდებმა ну мне так ихეთ ვაი რაღაც მომენტები იყო ეს და ის შემძღელი და ძალიან ემოციური იყო და ძალიან კარგია რომ ისინი ესე პასუხობენ დროს და ამ ახალგაზრდებს აქვს სხვა ტკივილები ამ ახალგაზრდებს აქვს სხვა პრობლემები და ყველა თაობამ თავისი სათქმელი უნდა თქვას, თავისი დამოკიდებულება უნდა, ახალს ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის, მაგრამ მანდა თავის ენაზე თქვას, თავისი თაობისთვის გასაგებ ენაზე თქვა. 10 მცნება, ისევ 10 მცნება და ყველა ჭეშმარიტება ჩვენი წარმავალობის თუ მარადისობის შესახებ იგივე რჩება. მაგრამ სათქმელი როგორ და ვისთვის, აი ეს იცვლება. აი ცოტა დრო დაგვრჩა ბატონო გიორგი და მინდა რომ აბიტურიენტებზეც ვკითხოთ. დიახ. რამ ისედაც არაკლია პოპულარობა თეატრალურ უნივერსიტეტზე საბედნიეროდ ქართველი ახალგაზრდები არიან თეატრისკენ სიყვარულით ნამსვლელი ასე რომ ვთქვათ რამდენად ემატება და ემატება ყოველწლიურად არის თუ არა მე სტატისტიკა და შესაძლებელია როგორ არის და ძალიან მიხარია რომ სწორედ თეორიული მიმართულებებით იზრდება და იზრდება ინტერესი და ვფიქრობ რომ ახლა უკვე ის დროა რომ ძალიან აქტიურად ვიფიქროთ აი ხარისხის კიდე უფრო აწევას მე შეიძლება ვთქვა რომ ჩვენ ყვანან ბწყინვალე პედაგოგები ამ მიმართულებით რომელთაც იამაყებ და ნებისმიერი ასე ვთქვათ უმაღლესი და აი ჩვენი ორენოვანი ქართულ-ინგლისური კრებული სამეცნიერო რომელიც გამოდის აღმოჩნდა რომ ახლა როგორც კი გავიდა ასე ვთქვათ საერთაშორისო ასპარეზზე აღმოჩნდა რომ უკლებლივ ყველა პარამეტრი თაკმაყოფილებს სოფლიო სტანდარტებს და ეს ძალიან ეს განძია ჩვენი ეს არის უნიშნულოვანეს რაღაც და აი შარშან უკვე
საკმაოდ მაღალი კონკურსი იყო, ძალიან ბევრ ადგილს და რაოდენობას ვაცხადებ თეორიული მიმართულებით, იმიტომ შემოსავლის ერთ-ერთი წყაროც ეს არის. Და ვფიქრობ, რომ აი თანდათანობით უკვე შეიცვლება იქ, სადაც თეატროცოდნეობა არ არის განვითარებული, კინოცოდნეობა არც თეატრი განვითარდება და არც კინო. Ეს პარალელურ რეჟიმში უნდა მიდიოდეს აუცილებლად, მარტო რეჟისორები აქ, მაგრამ. თუმცა რაღაცნაირად ინტერესის ისიქი მინავლება იყო ამ კუთხით, ხო? ახალგაზრდების მხრით და ამბობ, აი, ფაკულტეტზე არა. არა, უკვე რამდენი წელია ვასწავლე ამ ფაკულტეტზე და ვერ გეტყვით, იცით რა არის ახლა, ჩემ დროსაც ესე იყო. ყველას უნდა და სკოლაში თუ თქვათ, შემდგომ არიან მოტი, ანუ ინტერესიანი, ან ზუსტად რო იციან, რატო მოვიდნენ ამ პროფესიაში. Ხო? Სულ თქვათ თუ არის 50 სტუდენტისგან შემდგარი ჯგუფი, აქედან 5 თუ მოყვება, აი მხოლოდ 5, ასე იყო ჩემ დროსაც. ხდებით? ის უკვე დიდი საქმეა. ხდებით, რას გეუბნებით? მესმის კი. ამას წინათ იყო საუბარი. ანუ ყველა შეიძლება ვერა იყოს. კი, მაგას იმას გავაგრძელებთ, რაღაცაზე ვკამათობდით და ნუ ჯგუფი როგორ არაა და მე ვთქვი თქვენ გონიათ რომ დენირო ჯგუფში ყველა დენირო გაიზარდა? ძალიან მნიშვნელოვანი ცით არის საშუალო დონე. რომელიც შემდეგ მაგრამ მიხეილ თუმანიშვილი მახსენდება ისევ მის ჯგუფში იყო მაინც ყველა ვარსკვლავი ესე გამოვიდა. რომ გეკადრებათ ჯგუფებს გაჩვენებთ ვერც ვერ გაიხსენებთ. რომლის ბაზაზე? ვერც ვერ გაიხსენებთ ისეთ ჯგუფებს გაჩვენებთ. ესე არ არის. აი თუმანიშვილის თეატრი იყოს. კინომსახიობთა თეატრი. არის ჯგუფები, როდესაც დაუშვათ, აი მე შემიძლია ვთქვა. აი ის შედგა მაშინ და მოხდა ასეთი ბედნიერი შემთხვევა, ეს ჯგუფი ხდებით შეიკრიბა ისეთი, რომ ბატონ მიშას მერე შეექმნა ეს თეატრი. თუმცა ყველა თანაბარი ძალის არც იყო. არა, არც იქ არის დღესაც ჩანს ეს, რომ იქ ყველა თანაბარი ძალის არ არის. მერე მიყავდა ხოლმე, ვთქვათ, შემდგომი კურსიდან, იმის შემდგომ, ან ვიღაცა თუ მოეწონებოდა და ლილის ჯგუფები და უნივერსიტეტი, ხო, ლილის ქალბატონი ლილის ჯგუფი და არა მხოლოდ ბატონი გიზო ჟორდანიას ჯგუფიდან, რომელიც ასევე ბედნიერი შემთხვევა მოხდა მაშინ და ნანუკა ტელიკო, მერაბნინიძე, ნანაშონია, აი ნანუკა მე მგონი, ხო, ნანუკა ხუსკი, ხო, მე სახელები მეგობრები არიან ჩემი და თემიკო ჭიჭინაძე, ნანუკა ხუსკი ვაძე, ნინო თარხანმოურავი, ესენი ვინ გამორჩა? მე მაგაჟინის გამორჩა ახლა და ისეთი რა მოხდა, რომ ბატონმა რობერტმა სტურუამ რო ნახა მათი საკურსო თუ სადიპლომო სპექტაკლი და ბატონმა მიშამაც. ბატონმა მიშამ, ამას ეს გოჩა მომიყვა კაპანაძე. ესე იგი, რამდენიმე შესთავაზა მის თეატრში წასვლა და ამ დროს მოხდა ისეთი რამ, რომ ბატონმა რობერტმა უთხრა ბატონ გიზოს, რომ შენი მთელი ჯგუფი წამოდით ჩემთან და ეს გახსოთ ეს სცენა, მათ ბაზაზე და რა სპექტაკლები დაიდგა იმ პერიოდში. Ну, მე როგორც ყოველთვის ხდება, რა თქმა უნდა, ხა იმისთვის რომ პროფესიული ზრდა იყოს და ეს ხა ერთ ადგილას ვერ მიეჭაჭვები, ზოგი სხვა თეატრში გადავიდა, ზოგი, ну, ასე ხა. ზოგი პროფესია შეიცვალა. აი ამას გეუბნებით ელისაბეთ, ანუ რომ არა, ეს ყველა ვარსკვლავი ვერ ყველა ვარსკვლავი რა თქმა უნდა ვერ იქნება. ეხლა ყველა ვერ გამოვა სერგო ზაქარიაძე, სესილია თაყაიშვილი, და ანუ ეხლა მე ვერ ვამბობ ამას, მაგრამ უშანგი ჩხეიძე და ყველა ვერ იქნება კოტე მარჯანიშვილი, რომ მეც დღეს აი თანამედროვე თეატრი, რასაც ქვია, იმის დაფუძნებულია და დაგვიანებაზე რო საუბრობდით, კოტე მარჯანიშვილი რო ჩამოვიდა და მაშინ ქართული თეატრის დახურვის საკითხი იყო საერთოდ, ანუ ეროვნული თეატრის პერიოდია და ბატონ კოტეს თხოვეს, რომ იქნებ ერთი სპექტაკლი დადგა და ნუ აი ნახოთ თუ გამოვიდა თუ არა და არაო და ლოპედევეკას ცხრის წყარო და თურმე რეპეტიციებზე არ მიდიოდნენ ვიღაცები, ნუ ძველი თაობა უფრო ახალგაზრდები. ერთი ესე ჩარტარდა, მეორე და აი იქ დაარტყა ხელი და იყვირა თურმე. შემდეგ რეპეტიციაზე თუ არ მოხვალთ, მე ვიხურავ, ვხურავ კარს და მივდივარო. და
შედგა როგორი სპექტაკლი და მერე უკვე დისციპლინა ძალიან და ბან სანდრო ახმეტელი ყველა ვერ იქნება ხო და ასე შემდეგ რობერტ სტურუა თემურ ჩხეიძე მიშა მიხეილ თუმანიშვილი ყველა პიტერ ბრუკი და ახლა ის იქიდან რომ მოვიყვანა მაგრამ ხო შეიძლება კოდე მარჯანიშვილის ღვაწლი არის სათანადოდ დაფასებული იცი რა იცი რა არ არის არა და ის არის ქართული თანამედროვე თეატრი რასაც ქვია იმის და არა მარტო ქართული თქვენ რო კოდე მარჯანიშვილის შემოქმედება იცოდეთ და ყველამ ვიცოდეთ ისე როგორც ის როგორც საჭიროა ეს რატომ ხდება იცით რატო იცით ხანდახან აი რაღაცა მოხდება ხოლმე აი არ ვიცი რა ხდება ალბათ თელსოფლიოშიც ასე არის რა ნუ ვერ გავიგე ბატონი კოტეც თქვენ რო იცოდეთ იყო რეპრესირებული ის უბრალოდ თავის იმით სანდრო ახმეტელის ისტორია უფრო ცნობილია ვთქვათ ვიდრე რატო ხო და ამას ვამბით რომ არ იყოს სწორად შესწავლილი ეს ამის თქმა ცოტა რთული იყო იმიტომ რეალურად როდესაც მისი და დაჭერილი იყო მარჯანიშვილი დიახ და პატიმრეს სერგო ორჯონიკიძემ უთხრა რომ დაივიწყე შენი დის სახელი. და ეს იყო აღდგომის ღამე. აღდგომის ღამე და აღდგომის ღამეს გაუსკდა კოტეს გული და დედა თამარმა ჩაწერა იმ ღამეს რომ კოტე შენი სული მოფრინდა და მე ვიგრძენი რომ შენ აღარ ახ. აი ესეთი ისტორია გვაქვს და ესეთი ისტორია არსებობს და პროფესიულ ნაწილში მიხეილ ჩეხოვი თავის პედაგოგებად სოფლიო გენიოსი ასახელებს ვახტანგოვს და მარჯანიშვილს. და ამდენი რაღაცაა შესასწავლი, ამდენი რაღაცაა საზოგადოების მისაწოდებელი. წარმოიდგინეთ, რომ მე ძალიან ისეთი გეგმა მქონდა და ნახოთ როგორ განხორციელდება, რომ უკრაინის თეატრის დაფუძნებაში, რიგის თეატრის დაფუძნებაში, მოსკოვში პირველი ადამიანი რეალურად ვინ სტანისლავსკის დაუპირისპირდა და დღეს რაც არის სინთეზური მსახიობის და სინთეზური თეატრის იდეა, დღეს ყველაზე პოპულარული 100 წლის წინ შექმნა კაცმა. კოტე მარჯანიშვილი. კოტე მარჯანიშვილი. და აი ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ბატონ გიორგი ხართ ჩვენი სტუმარი და ის სხვა ქვეყნებში, სხვა სხვა კონფერენციებზე, რომელიც თეატრალურ ხელოვნებას ეძღვნება, რატომ არ შეიძლება ჩვენთან, თქვათ და ვინ უნდა ითავოს ეს და ვისი მხარდაჭერაა საჭირო ესეც საინტერესოა რომ ჩატარდეს თუნდაც აი კოტე მარჯანიშვილის სახელობის კონფერენცია ან მსგავსი ისეთი გვაქვს ეს გეგმა ძალიან დიდი პიროვნებების რომლებიც ქართულ თეატრს ძალიან დიდი წელს არის 150 წლის იუბილე კოტე მარჯანიშვილის დაბადების და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ სამინისტრო გვერდით დაგვიდგება იმიტომ რომ მარტო ჩვენი ის არ არის ამ კაცმა უზარმაზარი როლი ითამაშა ქუთაისის თეატრის დაარსებაში ქუთაის ბათუმის დასის თვითონ მარჯანიშვილის თეატრის, რუსთაველის თეატრის, გრიბოედოვის თეატრის მარტო საქართველოში. წარმოიდგინეთ. და ასე შევიდეს ეს არის ყვარლის მუზეუმი, თეატრის მუსიკის და ქორეოგრაფიის მუზეუმი და თეატრის და კინოს უნივერსიტეტი. მარტო რაც შემოვთვალოთ, თქვენ წარმოგიდგენიათ, ყველაფერი ამაში კაცს აქვს მიღებული, ასე ვთქვათ, წილი უდეს. ეს სახელმძღვანელოს კუთხით მუზეუმებს საფულო შესაძლებელია ამ ყველაფრის განხორციელება, როგორც სახელმძღვანელოს კუთხით მაქვს იცით რა, ცოტა რთულია, მაგრამ იდეა კი, რასაკვირველია, კოტეს არ დარჩა დიდი ასე ვთქვათ მემკვიდრეობა, ის ვერ ახერხებდა, აი სანდრო ახმეტელთან უფრო მკაფიოთ არის ეს ყველაფერი ჩამოყალიბებული, მაგრამ ჩვენ გვაქვს საშუალება ხო გვინდა რომ დაუკავშირდეთ მოსკოვის სამხატვრო თეატრს, რიგის მიხეილ ჩეხოვის სახელობის თეატრს, ხარკოვს რაღაც დაუკავშირდები ეხლა და კიევს, სადაც ასევე მუშაობდა. ეს იყო ფენომენალური ადამიანი, რომელზეც რას ლაპარაკობდნენ, იცით რომ დილით ელეონორა დუზეს ელაპარაკება საღამოს შალაპინთან არის და მეორე დღეს სარა ბერნარდთან და ამ ყველას იცნობდა, მაქს რაინჰარტით დაწყებული ბრწყინვალედ და თავისუფალი თეატრი ასე დაარსა მოსკოვის, სადაც ერთდროულად იყო ერთიათში წარმოიდგინეთ პანტომიმაც, ოპერეტაც, დრამაც და ფიზიკური თეატრიც. ნუ აი გამაოგნებელი მასშტაბების რეჟისორი. დიახ და კიდევ ცალკე არის მისი ცხოვრება, ხო, პირადი ცხოვრება, რასაც ახლა ძალიან ისეთი ეპიზოდი ემოციური გაიხსენეთ მისი ცხოვრებიდან, თუმცა ძალიან ცუდია რომ ცოტა მასალა არის შემორჩენილი. თამავლებით ზოგადად რაშია იცით საქმე? რა არის? ყველა აი დავამთავრებ ას. აი წარმოიდგინეთ ამერიკელებს თავისი ისტორიის წელიწადი არ აქვთ და თვე გადაღებული არ ჰქონდათ ფილმი. ეს უნდა იყოს სახელმწიფო პროექტი. როგორ უნდა გაუფრთხილდეთ, ხო? და ჩვენ სერიალებს უნდა უყურებდეთ. კოტე მარჯანიშვილის და სანდრო ახმეტელის და ნებისმიერ იმ ეპოქის ცხოვრება ადამიანების. ეს არის როგორ გითხრათ, აი დაწერა არ უნდა სცენარს, ისეთი კოლიზიები და კატაკლიზმებით არის სავსე. და ამას სჭირდება ყველა ჩართვა. ეს არ არის მხოლოდ დაუშვათ სამინისტრო ან ერთი ან მეორე. ეს არის მთელი საზოგადოება. იცოდე ვინ ხარ შენ?
და აი მიშა თუმანიშვილი ამბობს ჩვენ იმას ბრალდებთ ახალგაზრდობას რატო არ იციან წარსული და არ ფიქრობთ იმაზე რა გავაკეთეთ ჩვენ ამისათვის ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა საინტერესო შესაძლებლობა მომავალშიც ძალიან საინტერესო საკითხებზე ვისაუბრეთ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორ გიორგი შალუტაშვილი და თეატრმცოდნე კრედიტოსი პროფესორი მაკა ვასაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.